მოგესალმებით, მეგობრებო. Go Group Media-სა და GEM News-ის ქართულ-აფხაზურ კონფლიქტთან დაკავშირებული პროექტის ფარგლებში დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კონფლიქტოლოგ პაატა ზაქარიაშვილთან. Ჩვენ დღევანდელი საუბარი ძირითადად შეეხება იმ ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობებს, რომელთაც ქართულ-აფხაზური კონფლიქტის მოგვარებამდე უნდა მივეყვანეთ. Ასევე ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა დასკვნები უნდა გამოვიტანოთ ამ შეცდომებიდან და როგორ ავირიდოთ ისინი მომავალში თავიდან. Მოგესალმებით, ბატონო პაატა, პირველ რიგში მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. Პრინციპში შეგვიძლია ქრონოლოგიურად მივყვეთ, ასე ვთქვათ, დავიწყოთ ომის შემდეგ პირველი მოლაპარაკებები რა იყო და შესაძლებელი იყო თუ არა ამ პირველი მოლაპარაკებები და რამის შედეგის მიღება. Მოგესალმებით, ბატონო, დიდი მადლობა, ჩემთვის პატივია ასეთ შეხვედრების ფორმატი, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ახალი თაობა გსვავს კითხვებს და საჭიროა მათი ცოდნა რა მოხდა წარსულში, რომელიც უკვე ვეღარ დავაბრუნებთ, მაგრამ შეიძლება წარსულის გამოცდილება, როგორც ეს შეცდომები გავითვალისწინოთ და დღეს ახლა რაც ხდება მსოფლიოში და ჩვენ რეგიონში კერძოდ, შანსებს გვიზრდის რაღაც დაუძრად მკვდარი წერტილიდან ჩვენი კონფლიქტები საკუთარი ქართულ-აფხაზურ და ქართულ-ოსურ და ამ ფონზე არ იქნებოდა ურიგო შეგვესწავლა როგორ გამოვიარეთ 90-იან წლები, რა შეცდომები დაუშვით, რა შანსები ჰქონდა, რა ვერ გამოვიყენეთ, რომ ეხლა მაინც ესე შეცდომები არ დაუშვათ. ამიტომ თქვენ კითხვაზე ომის შემდგომ რა უნდა გაგვეკეთებინა, მე უფრო ადად ომამდე მგონ ომის შემდეგაც ჰქონდა შანსები ძალიან ბევრი, დღემდე ჰქონდა შანსები და ეხლაც გვაქვს, ეხლა გაიზარდა მნიშვნელოვნად, მაგრამ ომამდე დაიწყო ყველაფერი ეს და საბჭოთა კავშირის დაშლის ზოს კავკასიაში ორი ომი გაჩაღდა. ეს იყო ყარაბაღის ომი, რომელსაც ეხლა ჩვენ ხედავთ ჩვენ თვალწი როგორ იცვლება და გარკვეულწილად ფინალისკენ მიდის. Ეს ხო ქართულ-ოსური კონფლიქტი საბჭოთა კავშირის დროს დაიწყო და საბჭოთა კავშირი დაიშალა, შემკვეთი ომებისა გაქრა, მაგრამ უკვე სისხლი დაღვრილი იყო, იარაღი დარიგებული იყო და ადამიანებმა უკვე დაიწყეს, განაგზეს ომი, როგორც ქართულ-ოსურ, ისე ქვია აზერბაიჯანულ სოფრო კონტექსში. მაგრამ აფხაზური ომი აფხაზეთში არაფერი არ ხდებოდა ამ ტიპის დაძაბულობა. ამ შესაძლებელი იყო პროვინცია ამ დროს. რა თქმა უნდა. და შევარნაძე, რომელმაც ასე ეფექტურად გააჩერა ქართულ-ოსური კონფლიქტი, ის დაბრუნდა საქართველოში 92 წლის მარტში და ივნისში გააჩერა ომი, ცხინვალის მიმართულებით და ხელი მოეწერა ივნისში ცნობილ ეგრეთ წოდებულ დაგომის ხელშეკრულებას. პირობითაც თქვია, რომ დაგომის არ მოწერილა ხელი საბოლოო ჯამში, მაგრამ სხვა მიზეზები აქვს და ანუ მან იცოდა, რასა ჰქონდა საქმე. და გამოსული პოლიტიკოსი იყო მსოფლიო მშვენიერობის და უკვე ესაც დაასრულა საუბარი მოქმედებები ცხინვალის მიმართულებით. ამიტომ რაღაც ორ თვეში 14 აგვისტოს საუბარი მოქმედებების პროვოცირება რაც პირდაპირ არ იყო კავშირში ქართულ-აფხაზურ კონფლიქტთან, ეს იყო აქ უამრავ სხვა საკითხები, აქ არის ზვიად გამსახურდიას მომხრეებთან ურთიერთობები რო გამოვიდა, უამრავი მილიონი სხვადასხვა მიზეზებია. მაგრამ შევარდაძემ და იმდროინდელმა ჯერ კიდე არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ, იმიტომ რომ სახელმწიფო პუჩით იყო მოსული, ამიტომ ვერ გათვალეს ეს რა და ჩათვალეს, რომ ეხლა მოვიდა კარგი დრო, რომ გამოასწორო რომ ვითარება და უფრო ხმად შევიდნენ კონფლიქტში და დაუშვეს საკმაოდ სერიოზული შეცდომა ჯარების შეყვანისა აფხაზეთის ტერიტორიაზე. რაც თამ ჩემი აზრით არ იყო სწორი, ბიო ჯარები ჯერ რეალურად არ ყავდა მან რეალურად ახალი დაშლილი იყო საბჭოთა კავშირი და რა დროს ჯარები გეყოლებოდა, მაგრამ უფრო დიდი შეცდომა იყო შევარდნაძისა არ ჯარების შეყვანა, არამედ ჯარების დროულად არ გამოყვანა. ვერ მიხვდა რა ხან ფანქში მოხვდა და უახლოესი ერთ ორ კვირაში თითქმის გაგრის აღებამდე, კიდე და გაგრძელდა სემამდე 90 ესე იგი 92 წლის ნოემბრამდე შეიძლებოდა სიტუაციის გამოსწორება, მაგრამ აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი შეცდომა, რომ არ მოხდა აკვია ვერ გათვალეს ჯარების შეყვანის საფრთხეები და მეორე დროზე არ მოხდა უკან გამოყვანა ამ შეერაღებული შენერთებისა. და ამ დროს თამამად უნდა ითქვას და ამას იმედია მე ნელ-ნელა ყველა მიხვდებით, რომ აფხაზური მხარე მშვიდობას ეძებს, მოლაპარაკებები მიმდინარეობს, როცა სოხუმი იქნა დაკავებული ქართული შეერაღებული ფორმების მიერ აფხაზეთის აფხაზური ნაწილი მთავრობისა გადავიდა გუდაუთაში. ჯერ კიდე მიმოსვლა იყო გუდაუთა სოხუმ შორის, უცნაურია, მაგრამ იყო ასაკას მომენტები, რაღაც ერთი კვირა ცოტა მეტის და აფხაზი დეპუტატები და პოლიტიკოსები ჩამოდიოდნენ სოხუმში, ოჯახებს წაიყვანეს. ჩამოდიოდნენ და აწარმოებდნენ რაღაც გარკვეულ მოლაპარაკებებს. მათ შორის ქართველ პოლიტიკოსებთან, აფხაზის ავტონომიური რესპუბლიკის ქართულ კოტასე ფრაქციასთან. იქ გაყოფილი იყო მთელი პრობლემა, ჩვენ ერთ-ერთი ყველა მთავარი შანსი, გაშვებული შანსი არის ის, რომ არ არსებობდა ერთობა ქართულ მხარეს.
იქ იყო ქართულ ხარ გაყოფილიყო. Ну, თავად ქართულ ხარში მიდიოდა და პერისპერებო შესაბამისად. თბილისში მიდიოდა და მე ეს გადმოვიდა სოხუმშიც. Tweet სოხუმში იქ იყო ამ ავტონომიის პარკლებში იყო ყოფილი კომუნისტები და რომლებიც პრინციპში, ну, ესი რომელიც თანახმა იყვნენ შევრაძესთან თანამშრომლობაზე და ზვიად გავსახულდეს მოხრეები, რომლებიც მიუღებელი იყო ეს. მიუხედავად ამისა, მათ შორის თანამშრომლობა არსებობდა. Da, Tbilisi-san da Sokhumtanas arsebobda kontaktebi. Magra sabolo jamshi gadatsona radikalorma ptam, ro abkhazebtan laparaks azriarak, abkhazebtan saqiroa upro mkatsriena. Tore ik iqo kartuli dominanti seriozuli, romelis mushaobda, amto pirveli shansebi chven gaushut khelidan ai amdros, da upro adre kide rots archevlebi chatarda Abkhazia Autonomous Republic, așa s-a zis, Magam, vis akeps, masa argumentele arac helși, da, vince critică să-mi tubeți. Am structura asta armușavia. Sakmeisaro, cam sa hudia, ce stava zapazne, ce de unicalul lui formularo. Tu nu-ți lasă vaši hart, apazne este tu, ce nu-mi lasă vaši hart. Modiș, ce moctava zept, parlament și iset, varie, tu zine sa pčoerko parlament. Sada, tu nu-mi lasă vaši hart. Tu nu-mi Deci, cu Beirut, cartul este mult mai bine. Nu, a fost politicul care a fost cel mai bine. Asta e un lucru, da, da. Ce e un lucru? Am de asemenea sporul, Ozdarva, Ozdeksi, Tertbeti. Ozdarva, nu copil cu Abhazi deputati, Ozdeksi, cartul deputati, dar Tertbeti, Arts Abhazi, dar nu, Arabhazi, dar are cartul. Mai doar neutral, urăit. Nu, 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 Cartulema pirobi ar șiasul. Deci au urmat pirveli, izrakuia tuturi, dar practic tot adamiani ar șies, pirul tuși, dar pazăm tic scola ar șies. Dar șem de că mi-au urmat samo kaloko omida etsko, am dros, am tvilișida, am curat de bachet ken modioda. Dar mi-au urmat urșe, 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 mi-au urmat Da, cartul e mai bine aici, e ucina uria mea. Apaze, auzile bele chme bi mises. Ata șef, soto, auzile, marto cartul e mai bine aici. Apaze, bine, e două, da, cartul e mai bine aici. Iar obite taruci, ati, e haruci, e haruci. Da, dar în acel moment, opșie, e cartul e mai bine. Cartul e mai bine, e cartul e mai bine. Cartul e mai mare, mises, goare, mises, arab, cum e șolul, bat, că s-a tuci, că am mises, că în cartul candidat, robesc o copilă, premier ministri. Da, ce vorba? Da, dacă da, nu, este unicalul șansei, da, n-am dulat, cam am ce-mi le-a tcuarom, cam să hurdia, conda, cdeloba, cdeloba, tavida neacile bine, omida, este un mecanism remușava, tav, dați un nebun, rom, tic, bizavi cine, ce ne mas, mă ce vorba? Mi-a vădit om am de. Ca să gebi, iar ce am făcut, doar mă hehet prevenția, am omis, tu m-a omis, am degat, iho, carcoul, cdeloba, bi, mola, pare că bebis, sacmalut, Ucnobi pacti, iar atunci maruci mei, rodesa sa aminte, rusti sunt zade, bo tiki darut hlokargat movikulie. Da, cartul Sivceși, pactobri, odar certi stati, iar izebneba, internet și, ma gata, atas ca sotul meu, nimic, da, Vladislav Arzimbas, vizitan, da, ca și rebit pilișe, rogoți, tu când și-a nu radisit Eugenii Primakov, ta nertat, ecuia tpilis, rați comisii pirueli, ta ucanask, ne-a liertat, erti, vizit, eu mișem, cum tpilișe, rați mis nișani, iar iro, mai sunt magal toneze, non pactobri, odmati, ero, nu lida politicuri, lideri, ეწვია შეხვდაჩვენს იმ ჟამინდელ ლიდერს ედუარდ ჩევარდანაძეს და აი ესეთ მაღალ დონეზე მიმდინარეობდა მოლაპარაკებები ომიდან სულ რაღაც 5 წელი ომიდან ზუსტად 5 წელის თავზე იყო ომის დაწყებიდან უფრო სწორად 5 წელის თავზე და სიმბოლური არის რომ 14 აგვისტოს ჩამოვიდა არძიმბა მაშინ როდესაც ომიც 14 აგვისტოს დაიწყო ესეთი სიმბოლური დაამთხვიეს ალბათ მაშინდელ ხო სპეციალურად რა არ წავიდა მაშინ რა რა არ წავიდა სწორად მაშინ და რატო არ განვითარდა ეს ამ დროისთვის უკვე მიმდინარე 98 წლისთვის უკვე სერიოზულად მიმდინარეობს მოლაპარაკებები საქართველოს თქვათასე ფედერაციული მოწყობისა და აფხაზები მოდიან უკვე დაიწერა რამოდენიმე ვარიანტი
შეცაქვია დოკუმენტისა, რომელიც იყო პარაფირებული, ანუ ექსპერტების მიერ იყო დამტკიცებული. მთავარი ეს პროცესი დაიწყო 95 წლისათვის, უფრო ადრე. 95 წელს პრაქტიკულად შეთანხმებული იყო თქვია დოკუმენტი, მაგრამ აფხაზებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა, რომ ფედერაცია ეწერა და ფედერაცია იყო ფედერაციული მოწყობა იყო კაფეოდ გამოკვეთილი. Და ჩააგდეს ეს ვარიანტი. Da, უკვე 97 წლის შეიცვალა, 2 წლის განმავლობაში შეიცვალა დოკუმენტი. Იქ საკმაოდ კაფეოდ იყო გამოყოფილი რა უფლებამოსილებების პრაქტიკულად იყო დოკუმენტი უფლებამოსილებების გამიჯვნაზე. Რა უფლებამოსილებები ეძლეოდა თბილისს, რა უფლებამოსილებები ეძლეოდა სოხუმს. კლასიკური ფედერაციული ნორმალური თანამედროვე ევროპული ფედერაციული მოწყობის სახელმწიფოსკენ მიდიოდა ყველაფერი. Da, 97 წლის ვარიანტში ჩაიწერა ერთიანი სახელმწიფო, ეძინეგა სუდარსვა. Rusulat, rusul tekst rusulat iqo. Ertiani sakhmtsipo albat sor targmania kartulat. Da amaze iqo migeb jer tavidan iqo ragas migebuloba kartuli mkhridan, magam bolo momentshi kartul mkhareb chatvalo ro es iqo miughebeli da uko kartul mkhareb tkva. Pirvel variantze tkva uari abkhazo mkharem meoreze ai arzima praktikulat chamoitan es dokumenti meore. Da, ამიტომ იყო ჩამოსული. Ისევ და ისევ შევარდნაძეს რო დაუბრუნდა, შევარდნაძეს და ბევრი მინუსები ჰქონდა, ახლა რო დღეს უყურებ ყველა პოლიტიკოსთან ერთად, მე სხვაზე ნაკლები არ იყო, როგორც პლუსებში, ისე მინუსებში, მაგრამ ვინაიდან წინა წასულა საქმე კონფლიქტის მოგვარებაში, ამიტომ მინუსებზე უნდა ვილაპარაკოთ, ვიდრე პლუსებზე. Და მინუსი იყო, რომ ის მას უჭირდა ლაპარაკი, ვერ არეძებდა საერთო ენას, არც გამსახურდია სათავე დროზე, ან მის მომხრეებთან, ან არზიმბასთან. აი, ამდენ წელი გავიდა ომის შემდეგ. Da, pohodul de 97 წელს შეხვდა არზიმბას. Ეს ყოველად მიუღებელი, ანუ შეუძ ამ დროს დიპლომატია. Ასე ისეთი არ უნდა ყოფილიყო, შეხვდა რომ მაშინ ჯერ კიდევ აბუირებულიც არ იყო თანამშრომელი. დიპლომატია და უნდა ცოდოდა რომ მოლაპარაკო გამდიდი მშოლობა ქონდა. Და ესე რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამსახურდია არზიმბას რო შეხვდროთ და ჯერ კიდევ ჩემი აზრით დომამდე. აი ეს ტელეფონი თემდე რო არახსებობს მოსაზრე არის ვი ზუსტად დაურეკა თუ არ დაურეკა შევარდნაძემ არზიმბას ჯარების შეყვანამდე. Ასე ლეგენდის ზონაზე ლეგენდის ზონაზე პრო არა ჩანაწერი არ არსებობს თუ არსებობს არქივებში იქ დადგა დრო რომ გამოქვეყნონ შევრანძებას დაურეკეო არზიბა და მის ხალხებს არ დაურეკეო ასე რომ ძნელ სათქმელი ანუ სადა სიმართლე არ ვიცით ამ ჯობდა ჩასულიყო და არაფერი პრობლემა შევრანძე ცხინმარშია ჩასული და პრობლემა არა არანაირი ანუ მას არ ქონდა კომპლექსები ჩასულიყო საქართველოს ტერიტორიაზე ცოხუმში იმ მაშინ კიდე პრობლემები არ იყო ამის, როცა შევარდნაძე მოდის ხელისუფლებაში. ჩასულიყო არზიბასა და გაევლოთ დეტალურად მაგალითად აი კენიგზის დაცვის რაღაც გარკული ღონისძიებები. მე ვეღარ დააბრალებდა, ვერავინ ვერ დააბრალებდა რომ შეგასას საქვია, არასდროს დამბო. Თანამ კენიგზას ხო საერთაშორისო მნიშვნელობა ჰქონდა სამხედრო ფაქტორებში. ხო, ომი მიდის ყარაბაღის, ომი მიდის გაგანია და ერთადერთი გზა იყო მხოლოდ სამხედრო, მხოლოდ საქართველოს გზა. და ამ ფონზე ამიტომ 97 წელს შეხვდა არზიბასთან იყო ძალიან თვალსაჩინოა რომ ამდე ხასათ უარ შეხვდით. და ეს იყო სწორედ ამ დოკუმენტით და გამომდინარე, რომ აფხაზეთი ჯერ კიდე 97 წელს მზად არიან საქართველოსთან კონდეთ ფედერაციული მოწყობა და დოკუმენტი დაიდო. მაგრამ მე ამ ბოლოზე აი დღეს უკვე ჯეკიდე ალბათ არქივების საქმეა, დღემდე ზუსტად არ ვიცით რა მოხდა, მაგრამ თითქოს და ჩვენი ზოგიერთი ექსპერტი ამბობს რომ ამით ხდებოდა ვითომ ქვია რუსეთის მეტი ჩარევა, დოკუმენტში არ ჩანს რუსეთის მეტი ჩარევა, რა თქმა უნდა რუსეთის ფაქტორი მნიშვნელოვანი იყო, როგორც არზიმბა ისე შევარდნაძე ანგარს უწევდა რუსეთს. ეს ისე ვიზიტზე ამბობენ მე რაღაცა წამიკითხავს რომ მარტო ევგენი პრიმაკოს ელოდებოდნენ და სიურპრიზი იყო ერთგვარად არზიმბას ჩასვლა ეგეთი ისიც. ხო, ისე მოსაზრება არსებობს ესეთი. ხო, ძნელ სათქმელია, ნამდვილად არ ვიცი ზუსტად როგორ იყო, მაგრამ მე მაინც გონია რომ ვიღაცება იცოდა რომ არზიბა ჩამოვიდოდა ყველა მარა. ანუ ვინც არიცოდა იმას ამბობს. ამას ამბობს, ანუ არის ხალხი ვინც ამბობს რომ ჩვენა მოულოდნელი იყო ჩვენთვის არზიბას ჩამოსვლა. მე გონი შევარდნაძე იცოდა რომ ჩამოდიოდა არზიბა. შემდეგ რა სხვადაა თვალყურს არ არკვე 97-დან ვარდების რევოლუციამდე როგორ ბიდის პროცესები? 97 წელს მოიტანო 99 წელი. 99 წელს ჩაატარა აფხაზებმა რეფერენდუმი და თქვეს გამოაცხადეს თავის დამოუკიდებლობა. მანამდე ელოდებოდნენ რაღაცას. მანამდე ელოდებოდნენ აი ამ როგორ შეიკრებოდა რაღაც ფედერაცია კონფედერაციის გარშემო არსებული რაღაცა ვარიანტები და 99 და მოყოლებული უკვე მათ კაფეო და სასახლეთქოს რომ ჩვენ საქართველოსთან არანაირი ინსტიტუციონალური ადმინისტრაციული ბმა აღარ გვექნება
ჩვენ ვიქნებ დამოკიდებლები და მხოლოდ სხვა სახელმწიფო სახელმწიფოსთან გვექნება თანამშრომლობა. ამის შემდეგ მოდის უკვე ვარდების რევოლუცია და შანსები, იმიტომ რომ მოდის ახალთაობა, რომელსაც ომში არ უბრძოლია აფხაზებს წინააღმდეგ და გაჩნდა საკმაოდ მაღალი მოლოდინები, რომ დაიწყებოდა მოლაპარაკებები. მაგრამ მაშინ მთელი ყურადღება მაინც გადაერთო ცხინვალის მიმართულებით, გახსოვთ საქართველოს პრეზიდენტი საკაშვილი ჩავიდა ცხინვალში იყო ჩასული, იქ პოლიციელს დაელაპარაკა და ასე ქვია, დატოქსა რომ შენი პრეზიდენტი კოკოტიკი არა მე ვარო, შენ ასეთი ამ დონის ლაპარაკის კი იყო, აქ ქვია ცხინვალის ქუჩებში, უცნაური იყო მაგრამ მოყე მაშინ ხდებოდეს რაღაცები, ანუ ამდენად ინტეგრირებული იყო მაშინ. Ცხინვალი დანარჩა საქართველოში. მანქანები დადიოდა, ლარეტრიალებდა ცხინვალში, ანუ გამოდებდნენ რა თქმა უნდა. და ხოლო და 2003 წელს ეგ იწყება გაბუჭება ურთიერთობებისა ცხინვალთან და აფხაზები ამას უყურებენ. ამავე დროს თუმცა რაღაცა გარკვეული მოლოდინები ხოლმე ჰქონდათ აფხაზებს, როდესაც შეიცვალა აქ. მოლოდინები ჰქონდა, იყო და იყო რაღაცა სურვილი, მცდელობები, იმიტომ რომ მაგალითად ეს რა ქვია, შამბაჯი მაშინ ჩამოვიდა. აქვია საქართველოს თბილისში და დაიწყო რაღაც გარკვეულწილად ჩამოიტანა მომავლის გასაღები. და მაგაზე მე მაგათ ხოთა შორის ერთ-ერთი თქვენი ყველაზე ცნობილი ინტერვიუ, ყველაზე მეტი ნახვადი ასე ვთქვათ ინტერნეტის ისაში არის, სწორედ ის, როდესაც საუბრობთ და იხსენებთ სერგეი შამბას ვიზიტს თბილისში, რომელსაც წინ უძღოდა მაშინ პრეზიდენტის წარმომადგენელი იყო კონფლიქტების დარგში ირაკლი ალასანი, რომელიც ჩასული იყო თავად და უშუალო მოლაპარაკებები ჰქონდა უკვე სოხუმში და თქვენ მან ძირითადი მნიშვნელოვანი გზავნილი რომელიც გაქვთ ის არის რომ მაშინ როდესაც ესეთი უნიკალური შემთხვევა იყო შამბა თბილისის ქუჩებში და სეირნობდა და ამის კადრებიც არსებობს ამ დროს საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა როგორც თქვენ იხსენებთ სენაკის ბაზაში და რითაც გზავნილი გაუგზავნა რითაც გზავნილი მისცა ასე ვთქვათ აფხაზებს რომ მას ამ კონფლიქტის მოგვარება სულ სხვაგვარად წარმოედგინა და თამდიახ, აიცოდეთ, ეს იყო მაშინ ამდოს მიდის ჯერ კიდე შევრანძოს დაიწყო შლიანიკის პროცესი ეგრეთ წოდებული, სადაც ქართველი და აფხაზი პოლიტიკოსები არაფორმალურ ვითარებაში, სადაც ფორმატი იყო ესეთი, რომ ოპოზიციონერი ოპოზიციის წარმოადგენებს ესწრებოდნენ და სამოქალაქო სექტორის წარმოადგენებს ესწრებოდნენ. ანუ ნახევრად დახურულ, ნახევრად ღია ფორმატი იყო და სადაც ამ შლიანიკის პროცესიდან ამოიზარდა ორი უნიკალური დოკუმენტი. ერთი 2003 წელს ქართველი ექსპერტების მიერ და მეც ვიყავი ჩართული, ეს იყო დოკუმენტი, ქვია აფხაზეთის განსაკუთრებული სტატუსი საქართველოს შემადგენლობაში, დღემდე აქტუალურია, ეს იყო მაღალი დონის საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად ჩატარებული დოკუმენტი, სადაც პრაქტიკულად ის ფედერაციულ მოწყობაზე იყო ლაპარაკი, სადაც კაფეოდ გამიჯუნა იყო აფხაზურ და უკვე ახალი რეალობიდან გამომდინარე აფხაზურ და ქართულ მხარეებს შორის შეიძლებოდა უთოთებების აღდგენა, რაღაც იყო, რაღაც ორჯერადი მოქალაქეობაზე ლაპარაკი, საკონსულო სასამართლო უნდა ყოფილიყო, როგორი ყოფილიყო აფხაზური პარლამენტი ჩართული ქართულ პარლამენტ საქმიანობაში. თან დღემდე დოკუმენტი არსებობს, თუმცა გარკვეულ რაღაცებს მოძველდა რაღაც ელემენტები, მაგრამ მე მგონი რომ დღემდე აქტუალურია. მას შემდეგ ამ ტიპის დოკუმენტი არ დაწერილა ქართულსა და ამავე დროს აფხაზეთში დაიწერა პარალელურად დოკუმენტი მომავლის გასაღები. და იმდანაც პარადოქსურად იყო რომ მომავლის გასაღების ჩამოსატანა და ჩამოიტანა შამბამ მანამდე პარლამენტს რატიფიკაცია გააკეთებინა როგორც ეს არასერიოზული მოვლენა როგორც ეს მაგასაც იდეალურად წარმოვიდგინე რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა პარლამენტი სიტყვაზე რაღაცა დოკუმენტი თავრობა რაღაც დოკუმენტი შეუთავაზოს ვიღაცას მე ჩამოვაკ და შემდეგ პარლამენტი ახდენს რატიფიცირებას იმდანაც ეშინოდა გამოხმაურებს აფხაზურ მხრიდან რომ წინასწარ აფხაზურ პარლამენტს ნიადაგში ამზადეს. ხო, და ქვია, აკიდეს პასუხისგებლობა, რომ ისინი თანახმარია ამ დოკუმენტზე. მომავლის გასაღები და ეს დოკუმენტი ჩამოიტანა შამბამ თბილისში. ეს უნიკალური და შამბას დახვდა ორი ქართველი ჩინოვნიკი, თქვენ ახსენეთ ირაკლი ალასანიანი და მეორე გოგა ხაინდრავა. ის არის ამდო სახელმწიფო მინისტრი არის, ანუ კონფლიქტები ევალება როგორც ცხინვალის მიმართულებით, ისე აფხაზეთის მიმართულებით. ირაკლი ალასანიანი არის პრეზიდენტის წარმომადგენელი მხოლოდ აფხაზურ თემა, აფხაზურ კონტექსში. და ორივე და ამ დროს სააკაშვილი მართლაც საქართველოს პრეზიდენტი იმყოფება სენაკში. და იქ წამოთქოს თუ არა მე მგონი თარგამაძე იქვე არის და თარგამაძე ამბობს რომ აქვია სენაკი და სოხუმამდე 3 წუთია ფრენაო. ხლა ნუ დამგები გაიგებს. ხო რომ ფრენაზე ლაპარაკი იმაზე სამგზავრო თვითფრენაზე ეს სამხედრო აეროდრომია სენაკში გახსნეს სამხედრო აეროდრომი ბაზა სამხედრო აეროპორტი შესაბამისად ნებისმიერად უნდა გაიგოს გაიგებს რომ სამხედრო თვითფრინავ შეუძლია სენაკიდან სოხუმამდე სამწუთში ჩაფრინდეს რა თქმა უნდა მილიტარიზმისკენ წავიდა სიტუაცია და აფხაზები ამას ამ დროს შამბაჩამ გადაწონა ამ დროს რა თქმა უნდა ამ დროს შამბაჩამ მოდის და ქუჩაში და პირველად
ომის შემდეგ მაღალი ჩინოსანი აფხაზი პოლიტიკოსი თბილისში სეირნობს. შეიარა მაღაზიაში სუვენირები იყიდა, აქვია თავის ქალიშვილისთვის, ამაზე მეტი მესიჯები ბოდი არ მიყვარს ეს ამას შეტყობინებები რა გინდა აფხაზური მხრიდან. Მზად იყვნენ, დოკუმენტი ჩამოიტანეს. Documente unicalurie, tabi sau arti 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 puncti, arti puncti, dar mukete o bază la paracia, magram, poloșe la paracia. Magram, este sora ce este, de pas, vergam, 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 როცა მეორე მხარე, სხვა მხარე ქთავაზობს დოკუმენტს, ეს არ ნიშნავს, რომ უნდა მიიღო ბრმად. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ საინტერესოა, უნდა დაიწყო მსჯელობა. Რაღაცა მისაღებია, რაღაცა მიუღებელია. Შენ შენ უნდა შესთავაზო და უნდა უთხრა რა რა არ მოგწოს და როგორ ქთავაზობ. Ჩვენ როგორც კი წავიკითხავთ ასგვერდიან დოკუმენტს და ერთ წინადადება იქნება მიუღებელი, მთელ ამ ასგვერდიან დოკუმენტს ხევთ და წვავთ. Ეს არ შეიძლება. Ეს იყო ამ ესეთი უნიკალური შანსი იყო, ზოგადად შანსი სამწუხაროდ სიმბოლური იყო, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იყო ეს დოკუმენტი, რომელიც მან ჩამოიტანა. შემდეგ დგება სამწუხარო მოვლენები 2008 წელს, როდესაც ფაქტობრივად 2008 წლიდან 2012 წლამდე რაღაცა რადიკალურ ცვლილებას ვერ ხედავთ დინამიკაში, ძალიან გაფუჭებული ურთიერთობა როგორც ერთ მხარესთან, ასე აფხაზურ მხარესთან, ისე ოსურ მხარესთან, შემდეგ იცვლება ხელისუფლება და აფხაზური და ოსური მხარისთვის მიუღებელი პიროვნება საქართველოს მაშინდელი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სახით იცვლება და მოდის ახალი მთავრობა, როდესაც თითქოს ისევ ახალი იმედები უნდა გასჩენოდა მხარეებს, რომ რაღაცა ისევ შეიძლება რამეზე საუბარი. Რა ხდება ამის შემდეგ? თქვენ ეს ამ დროს თქვენ საერთოდ უკვე უშუალოდ მეც მიხებოდი, ამიტომ ესე გარედან ვერ შევაფასებული ნორმები ამას და ვერ გახდები, ვერ იქნები ნეიტრალური შეფასებელი. მაგრამ 2008 წლიდან რა ხდება? როცა აშკარად 2008 წლის კონფლიქტი გადაიზრდება საქართველოს რუსეთის კონფლიქტში, აშკარად ცალსახად, მანამდე ეს ქართულ აფხაზურ და ქართულ ოსურ დონეზე იყო და იგივე რუსეთი ჩართული იყო სვიდოს ყოფილები, მოკვდოთ თუ არ მოკვდოთ, ესე იყო. ჩართულები იყვნენ. ეს იყო დსთ-ს ეგიდით. Mă aș fi gândit, dar Republica Partiei Stevri, da, Republica Partiei Poziției Icoro, unde gavicu anul Cven, rusetii s-au șudat obiebi, ma gase vergavicu, tam e unde gamu vide tsatadan. Cven Tauri am ucat aici, Republica Partiei Stevri, roca gamu vide tsatadan, rusetii s-jarebi s-hopnas, apasati s-teritoria zeda, s-apasati s-teritoria zeda, legitimația gau creboda. Da, helahla mugutu la paraki. Eu le sarčuli gamu vide creboda. Da, șesa bamisad, helahla mugutu la paraki. Kibatoro, argamu vide schaudi, teoria și Republica de Biro, șeleba, rusii, dar ce ne licule, ma ahal pirobebze, ukwe. Ar o dezga șevranzi pirobebze, ar mugui ahal tarobis pirobebze. Am tot dusati na gamu la ucile belico. Pexi trebuie da mașina națională modroba, meri mai smuci et gamu la Urte să vă spun ce am început de când am. Cam asta e lucrul manam de. Nu așa e tu își ia procesul mic imediat când când. Aman mi-a gătuana rusete este ormagma standarde ma imperialistul ma se vede bogo Putin iar imosul care este suplebaș și dacă ai sus cu anerit se va vedea el cine e și vor antiz dros. Mă gătuana rusete să cătuă să mam de. Dar rusete să cătuă să omis da sulle bicem de când hotit greco tu. Dar cico mereu că nașul motivul gătă gânsca de ba. Ro apăzăpte na osepte să te urăpele răgua. Eșa rusetei, tauri borote ba rusetei, bai tăcuie bia mașu, tauri borote ba rusetei. Am tot apăză de osepți, arul de vela parbat. Am așa arul tăcuie bi. Tauri mi-am cine ro apăză bi de osebi, cun ganit să vină tavs, ezeben tavșe să pară să apcar dacă eras rusetei. Tu cei mate mi-au ucrit, dar de vela pară că îi de metod gavam care tu sunt poziție. Am tot unde gamo iu cu anot, unde maximum de vela pară cot. Apăză de osepți, asta răgaz garcoului, șanse bi gauciu, tocot motamașe bi sa, tocot obiectiv scare bi sa, tocot mola pară că scare bi sa, ara națiunile modrobă mi-a cepa. Da, pe tu cele băsesc cu asta apăză bi de osebi interese bi rusetei imperialistul interese bi da gaigiva, da genevași bohașe de copși. Ženevaši čado, trei sacaru da ucnau roč hrdes, ženevaši ordri kimidis, mola parakebe, ja se kvesmi smagam. Na hevar dhiani mola parakebe, pirul dhi aris, formal duri dorhruvija, da me ore dhi aris, ta deba, tehti ori sesija, kvel erta da. Apkhaz, kartul apkhaz ori konflikti. Kartul os ori konflikti. Sakartul ori ses konflikti. Kvel aperi, na hevar dhi aši gadi khileba. Nu, absurdi, absurdi, vizat armod gena, ksertat konflikti vzeda, asa šedek. Ratkonda, aisi ko, ore sasavad slidan, torbe clamde. Ჩვენ გავაუქმეთ აფხაზური ოსური მხარეები და ხოდ რუსეთი იყო მომლაპარაკე. Მე რომ ჩვენ რომ მოვედით კოალიციით, ძალიან დიდი განსხვავებაა კოალიცია ქართულ მოწებასა და
დღევანდელ ქართულწლებას შორის პოლიტიკას შორის კონფლიქტებზე. ახლა მე არ ვლაპარაკობ სხვაში და პოლიტიკურ კონტექსტზე. Და მე რომ მოვედი და ჩვენ რომ მოვედით, ჩემი მთავარი პოზიცია იყო, ჩვენ უნდა აღვადგინოთ კონტაქტები აფხაზურ და ოსურ მხარეებთან, ცხინვალთან და სოხუმთან. რუსეთი არის მტერი, ეს რჩება და რუსეთა მოლაპარაკებები მიმდინარეობს, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა შევასუსტოთ რუსული პოზიციები, ჩვენ ცალკე უნდა ველაპარაკოთ აფხაზებს და ოსებს. Და ეს იყო, რა თქმა უნდა, სულ სხვა განსხვავებული კონცეფცია, ვიდრე ჩვენ დაგხვდა ნაცვალ მოძრაობის შემდეგ. და მან გამართლა, მაშინ პრემიერ-მინისტრი ბიზნეიმანიშვილი წამოყვა ამაში, ის კი არა და 2009 წლის, ქვია, ოცხაბუდიში და 2013 წლის 8 აგვისტოს გორში იყო აღნიშნა ამ დღისა, მან პირდაპირ ხელის კი გაუწოდა თუ შეიძლება ასე თქვა, ცხინვალის მიმართულებით თქვა, რომ ჩვენ მზადა ვართ პირდაპირი დიალოგისთვის so ხინვალთან გულიცხმა აღშტრობაში სოხუმიც ალბათ აღარ მახსოვს მაგას ხინვალი ახსენე იმიტომ რომ 8 აგვისტოს ამბებს არ გამიჯნებოდა ეგ ორი ბუნებრივია და ამიტომ იმ დროინდელი მთავრობა მზად იყო პირდაპირ დიალოგებისათვის და დაიწყო ეს პროცესები ანუ 4 წელი ერთ-ერთი უნიკალური გვირგვინი იყო ამისი რომ აფხაზურმა მხარემ 14 პატიბარი გადმოგვცა. თანაც ის არა პატიბრები, რომლებაც რაღაც ვითომდა, რაღაცა უაზო საზღვარებთან დაარღვეს, რაც აბსოლუტურ ბუნებაში არ არსებობს, არამედ ვინ ჯახშუშობაში იყვნენ, ვითომ ბრალდებულები, ესეც ზღაპარი იყო, მაგრამ ვიცით, ქონდა 7 და 12 წლამდე მიჯილი, ქვია, საჟელი. ეს ხალხი მოქცა ყოველგვარი პირობის გარეშე. არც ერთი ადამიანი დღეს ბებუარ ვერ გამოგიყვანია ჩვენი ქედა. Da, roșa, acuia. Totuși, anebebeți cu mașină aici, cu proactivul. Mașină aici, cu aici, rătșu, cu el, xala, samtul xaro, tragiculi, maga, mamă, vedro, seti, mamă, că le bili pactate, pentru că cu el, regularul, la, gat, bun, vasoare, cu el, cu el, mi-a gomi, omrebis, neșteps, rotot, cu zdatia, înțelepși, da, ce-i cu, ce-i sacri, cu el, smart, da, bun. Cu el, mobil, mașină, heli, și uite, tamas, da, cu el, roșa, aici, cu, am gat, bun, da, nu, pe evri, urpi, cu el, tavari, გარღვევა რაც მოხდა იყო პირდაპირი კონტაქტები სოხუმთან და ცხინვალთან. სამწუხაროდ როგორც კი დაიშალა ესა კოალიცია ქართული ოცნება და ხელისუფლებაში დარჩა მხოლოდ ქართული ოცნება მათ არა მარტო სასამართლო გადმოიბარეს და სულმოძრაობიდან არამედ კონფლიქტების კონცეფციას და თქვეს არავითარი აფხაზური და ოსურ მხარეები არ არსებობენ, მათ ალაპარაკს აზრი არ აქვს. Ჩვენ უნდა ველაპარაკოთ მხოლოდ მოსკოვს. როგორ ველაპარაკებენ? ისე, ჩიხში შევიდა, როდესაც დაყინული არ ვითარება და ნუ ფაქტობრივად ძალიან ინერგიული. ჩიხში შევიდა. ამასობაში მოვიდა 14 წელი. მოვიმყოფებით ჩვენ. რა თქმა უნდა, ამასობაში მოვიდა 14 წელი ყირიმი, უკვე დაძაბულობა უკრაინის ფრონტზე და პრაქტიკულად უკვე ვიღელაპარაკება მოსკოვს. დღეს ამაზე ლაპარაკი არც არ არის. ახლა ეს ქრონოლოგიურად მივყევით და გავიხსენეთ ის ძირითადი მოვლენები, რაც ქართულ აფხაზურ მოლაპარაკებებს შეეხებოდა, ის შანსები, რაც ჰქონდა და სამწუხაროდ ხელიდან გაუშვით რა გაკვეთილები და გამოვიტანოთ აქეთა რა დასკვნები და რა არის ახლა გასაკეთებელი იმისთვის რომ ეს მდგომარეობა რომელიც ახლა ეს ინერტული მდგომარეობა რომელიც ჩვენ ვიმყოფებით და ვართ ფაქტობრივად მოლოდინის უკრაინის ომის შემდეგ მოლოდინის რეჟიმში ვართ აშკარა არის ჩვენს რიტორიკაში აშკარა არის ჩვენს ქმედებებშიც რომ ველოდებით რა მოხდება როგორ გარვითარდება მოვლენები და უკვე პოსტფაქტუმ ვაპირებთ ალბათ ვაპირებთ რაღაცა ნაბიჯების გადადგმას და გვაქვს ეს ისტორია, რომლითანაც გარკვეული დასკვნების გამოტანა შეგვიძლია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ამას გვასწავლის ეს იმისთვის, როგორ უნდა მოვიქცეთ იმის გასაზრებლად თუ როგორ უნდა მოვიქცეთ მომავალში. ერთ-ერთი რაც თქვენი საუბრიდან უკვე პრინციპში იკვეთება, ეს არის აუცილებლობა პირდაპირი დიალოგის, რომ გავააზრებინოთ ასევე თუნდაც აფხაზურ და ქართულ მხარეს, რომ რუსეთი არა მარტო ჩვენთვის არის ეს საფრთხე, არამედ მათთვისაც საფრთხე არის და მე ვფიქრობ და თქვენს აქტიურად აკვირდებით, მე ვადევნებთ ხალხურს უკრაინის ომის შემდეგ უფრო და უფრო იზრდება ეს სენტიმენტებიც რუსეთის მიმართ, ასე ვთქვათ, რომ რუსეთის საფრთხად აღქმაც უფრო აქტიურად ხდება განსაკუთრებით აფხაზეთში ვიდრე ცხინვალის რეგიონში, ანუ მთლიანობაში სად ვართ ახლა და რა დასკვნები გამოგვაქვს და როგორ უნდა მოვიქცეთ? Ну, გვაქვს უნიკალური სიტუაცია. Практикулад, რაც იყო ომის დაწყებამდე 90-იან წლებში საბჭოთა კავშირი დაიშალა და ახალი რეალობა შეიქმნა სოფლიოში და რეგიონში, ზუსტად ასეთივე დღეს პრაქტიკულად იმედია სრულდება საბჭოთა კავშირის დაშლა უკრაინაში. Практикулад ДСТ რასაც ვილაპარაკეთ ჩვენ, ДСТ ის არ ქვია სულზღაფავს აშკარად და უკვე სლავური სახელმწიფო იბრძვიან ერთმანეთში. Slavuri Belorusia da Ucraina, Belorusia da Rusia, ebdis Ucraina, წარმოუდგენი რამა. Რომელსაც შექმნა გადაარჩინა საბჭოთა კავშირის ნანგრევებიდან რუსეთის მონოპოლია, შექმნა რა ДСТ ბელოვეჟის, ანუ დღეს ეს ინგრევა, ეს ბირთვი ინგრევა, ეს საბჭოთა კავშირი ინგრევა და რაც რაუნდ რაუნდ და ძალიან დიდი ენერგია გამოიყოფა ბუნებრივ აკეთებს. ანუ რუსეთი აშკარად სუსტდება.
ყველა აღიარებს ამას ხედავს. ისეთი აღარ იქნება როგორც იყო ადრე გავლენიანი ლევო მოსლი. ამასობაში თურქეთი გაძლიერდა რეგიონში ჩვენთან. Ar mărturisi că nu crezi că gazlierea, șau zgoze gazlierea, turcii din NATO se iau zahăr țipua. Ce n-am asumat? Nu, eu care sunt să spate uise. Asta e un gas. Asta e un gas. Gasul e turcii de 80 cels, e hal da brunda, 80 cels da brunda, se stau ze, nu știu cui au, Azerbejdjanși, da Karabakh contextul și Chairto. Anu, ara turcii, turcii, ce nu mi-e turcii. Ce nu, NATO și mi-u divart. Uam bravi, pactore bi, hela, hela, am avut țin. Ce nu da, და უცოდ აფხაზებ და ოსრაკებ ამბობ ორხრივი შეთანხმები უნდა იყოს კონტაქტები და ამაზე თუ არ შევთანხმდით მე პოზიცია კაფეს გამოკვათე გამოკვეთე აქ უნდა იყოს ლაპარაკი აფხაზთა ლაპარაკი მართლა შეიძლება გულახდეთ რომ გითხრა ანუ არ არსებობს ადამიანი ვინც აფხაზებზე გასულა მეტრაკლების სისტემურობით ერთი 4-ჯერ 5-ჯერ მაინც რო არ თქვას რომ მართლა ლაპარაკი შეუძლებელია მაგრამ უცოდ შეიძლება ლაპარაკი აფხაზთა განსაკუთრებით ანუ და სად მიდიხართ რუსეთი სუსტდება თურქეთი ძლიერდება Caucasia ახალი რეალობა იქნება. Თქვენ კავკასიელი ხალხი ხართ, ერი ხართ. Მოდი დავიწყოთ ლაპარაკი, როგორ ხედავთ თქვენ თავს კავკასიაში. Არჩევით აი ამ რუსეთში, როგორც არის ახლა, რომ კიდევ სუსტება და ღმერთ მოწყეს, როგორ დაიწყეს რუსეთი რყევას, განსაკუთრებით ჩრდილოეთ კავკასიის კონტექსში. Თავით როგორც არ უნდა იყოს რუსეთში და კავკასიაში რაღაცები იქნება. Ანუ ამ ფონზე საითკერები დიხართ, რუსებს ოსებს უნდა ველაპარაკოთ, მაგრამ უფრო მეტი შანსები გვაქვს ლაპარაკისა აფხაზებთან. Ამიტომ საჭიროა რაღაცა მობმა. Ეხლა რა ხდება? Ეხლა ევროკავშირმა უკრაინიდან კონტექსტზე გამომდინარე გააოქმა პასპორტები აფხაზეთში მცხოვრებ და საქართველოში მცხოვრები პირებისათვის. Ანუ დღეს რუსული პასპორტი ისინი ვერსად ვეღარ იმოგზაურებენ ევროპაში გასაკუთრებით. Გვაქვს უნიკალური შანსი, რომ თქვა ჩვენი ამბავი, ჩვენ შემოვიდგეთ აი ჩემ დროს მოხდა, როცა ჩვენ აფხაზური და ოსური პასპორტებით დავიწყეთ კუნალობა მაქვია ამ ადამიანებს ასო ჯანდაცვა ასო ჯანდაცვა ვისაც ხელთა აქვს ჩვენს მიერ არაღიარებული მაგრამ ცნობად მიღებული დოკუმენტები და ეს დოკუმენტები ჩვენ ვაქციეთ შიდა ქართულ პირადობის მოწმობებად როგორც ჩვენ და გვაქვს პირადობის მოწმობა ესე არის ჩვენ ჩვენი კანონდებლობთ ეხლა აფხაზურ და ოსურ პასპორტზე ქართულ ეს საკმაოდ ძველი პროექტი არის იდეა ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს ეს ხელისუფლების იყო ჯანდაცვა ოღონდ მიგეღო საქართველოს მოქალაქეობა ჩვენ თქვით ეს ჩემი იდეა იყო არ გინდა საჭირო არა მომეც პასპორტი ჩვენ მარტინებართვის გარეშე ვაქციეთ მოქალაქეებად პასპორტი იგივე უჭერი აფხაზურ ხელში საქართველოს ტერიტორიაზე აფხაზურ პასპორტი ქართული პასპორტია ქართულის საქართველოს კანონმდებლობის ნაწილი გავხადეთ და პირადობის მოწმობა ვაქციეთ როგორც კი თქვენ თუ ხართ პოლიციელი ან და იმ სამსახურების წარმომადგენელი რომელსაც შეგიძლიათ მონაცემთა ბაზაზე კონდეს ხდომა როგორც კი აკრებთ ვიღაც აგრბას გვარს და სახელი და გვარით იმაშა ქვია კომპიუტერში ინტერნეტში არა ამოგიგდებს საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობას და უკვე სულ სხვა ამიტომ ეხლა შეიძლება გავაკეთოთ შემდეგი ამან უკვე იმუშავა დღეს ეს მუშაობს ჯანდაცვაზე დღეს ეს მუშაობს ბიზნესზე ნაკლებად იმიტომ ჯანდაცვა პროფესიონალია მაგრამ არსებობს პროექტები სადაც აფხას შეუძლია ოსსაც მაგოს ნაკლებად აფხას შეუძლია აწარმოოს ბიზნესი როგორც საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენ დანარჩენ ტერიტორიაზე ესე ბიზნესი განავრცოს უკვე იმ ტერიტორიაზე სადაც დღეს საქართველოს იურისდიქცია ავრცელდება აფხაზეთის ტერიტორიაზე ანუ ეს უკვე მუშაობს ამიტომ რატო არ შეიძლება დღეს თქვათ რომ აფხაზები და ოსები გარდა მარტო მოგზაურობენ რუსეთში მეტი არსად თავის პასპორტებით სადა თუ სადა მოგზაურობენ აფხაზები გარდა რუსეთისა ეს არის თურქეთი ეს არის სომხეთი ესე შეიძლება თათვალო 95% ნებისმიერი აფხაზი რომელიც ტოვებს აფხაზეთის ტერიტორიაზე ეს არის 0% ტოვებს ხო რუსეთშიც კი არ მიდის ხო რუსებს ადგზე არიან სტანდარტია ხო 5% მოგზაურობს ევროპაში მათ ოქროს ისენი აქვთ პასპორტები აღებული რუსეთისაც ფულის ბლომად დააგო და არაფერზე არ ფიქრობენ არადარდებს ანუ ვინც ევროპაში მოგზაურობს მათ პრობლემა არ აქვთ ამიტომ მე ვამბობ მრატო არ შეიძლება დღეს აი ეს დოკუმენტები ვაქციოთ შიდა რა დოკუმენტად ხოვოთ ხოლოდ ორ სახელმწიფოს თურქეთს და სომხეთს უთხრათ რომ ეს ჩემი დოკუმენტებია საქართველოს სხვანი მუში სხვანაირი მუში აქვს ამიტომ აქ ბევრი დეტალები ეხლა მაყურებელმა შეიძლება დასვას უამრავი კითხვა წინას არ ვამბობ რომ არ არსებობს კითხვა რომელსაც პასუხი არ არსებობს ყველა პასუხი ყველაზე არის პასუხი მაგრამ ყველაფერს ამ წურში ერთ ფრაზაში ვერ ეთქვი ამიტომ რატო არ შეიძლება ეს პასპორტები ჩვენთვის ქართული და მათთვის აფხაზური ვაღიაროთ შიდა მოგზაურობის პასპორტებად და თურქეთში და სომხეთში მოგზაურონ. მათ მოუწევთ ხო სახმელეთ. რადგანაც ჩვენ რო განვარტო, რადგანაც ანუ რადგანაც ჩვენ ისედაც პასპორტის გარეშე გვაქვს მიმოსვლა მარტო ხარ. ხო, მაგას ამის ხო თქვა უნდა. საქართველოს, ამიტომ რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. საქართველოს ისედაც უკვე ხელშეკრულება დადებული
თურქეთთან და სომხეთთან და საქართველოს მოქალაქეებს თავის პირადი მოწვევებით შეუძლია იმოგზაურონ თურქეთში და სომხეთში. ესეც ჩავთვალოთ პირადობის მოწვევებად და მაშინ აფხაზების დიდი ნაწილი რუსეთის გავლის გარეშე დღეს რომ მოხვდა სომხეთში და თურქეთში აუცილებლად ადგილს უნდა გადაიღოთ. რამდენად ხედავთ თქვენ იმის პერსპექტივას და რამდენად ხედავთ საქართველოს სახელმწიფოს მზაობას? მე ხარ ვაფასებ ამ იდეას, რამდენად კარგი იდეა თუ რამდენად ცუდი იდეა არის. Убралод ეს იდეა თუ განხორციელდა არის იმ დღის წესრიგიდან გამოსვლა, რომელიც ახლა არის დამკვიდრებული. ხო, თან საკმაოდ კეთრი გამოსვლა არის იმ დღის წესრიგიდან და რამდენად ხედავთ ამის პოლიტიკურ მზაობას, იმიტომ ამის გარეშე ამის გაკეთება შეუძლებელია. ხო, შეუძლებელია გათახოვებით, საჭირო არ თქო უნდა, მე ამტოში ვერ ხედავ, მაგრამ მუშაობა საჭირო, ხელისუფლება აითქვენ ახლა დიდი მადლობა, რომ მეძლება საშუალება თქვენი საშუალებითაც ეს ამაზე საზოგადოებასაც მივაწოთ ინფორმაცია და იმედია ხელისუფლებაც მოიწმენს, რომ საჭირო რაღაც შეიქმნას, თუმცა მათთვის იდეა საინტერესოა. ერთი ხელის აღებით ეს მიუღებელია და სისულელია და დაგონებით თავი, თუ საინტერესოა მოდი ვიმსჯელოთ, მაშინ შეიძლება ჩავთვლით უკეთელი ექსპერტები, საერთაშორისო დონის ექსპერტები. ქართულ და აფხაზურ საზოგადოებას ორივეს გაუჩნდა ერთ-ერთი შიშები და არის რაღაცა საკითხები, რომელიც არის ფაქტობრივად იდენტური ქართული, როგორც ქართული საზოგადოება იბრძვის ამის წინააღმდეგ, როგორც საკმაოდ რუსული გავლენების შემცირება, ისევე აფხაზური საზოგადოებაც იბრძვის რუსული გავლენების შემცირებისთვის. თქვენ მაგალითად თუნდაც ის იგივე უცხო აგენტის შესახებ კანონი იდენტური არის, რომელიც მიღებაც აფხაზებს უნდათ და იქაც სამოქალაქო საზოგადოებას თქვენ წინააღმდეგობა ამ კანონს, ჩვენ იგივე მოვლენები ვიხილეთ ჩვენთან, როდესაც ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება და მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი შეეწინააღმდეგა ამ კანონს. ანუ არის რაღაცა შეხების წერტილები, რომელშიც ქართველები და აფხაზები შეიძლება ერთად გვერდიგვერდ დგანან და საერთო საფრთხეს ერთი მიმართულებით ხედავენ და აი ამის გამოყენება როგორ შეიძლება თქვენი აზრით, აი უშუალოდ მოლაპარაკებების ამბავში? ხო, მოლაპარაკები პირდაპირ აგებით არ მიმდინარეობს. სამწუხაროდ აფხაზები ეთხოვდნენ მოლაპარაკებებს ჯერ კიდე ყარაბაღის ომამდე, როცა ბჟანია მოვიდა და გახდა დე-ფაქტო პრეზიდენტი, მაშინ რამოდენიმეჯერ გააჟღერეს. არამედ გააჟღერეს, მათ შეიტანეს თავიანთ საგარეო პოლიტიკის კონცეფციაში პუნქტი ჟენევის მოლაპარაკების ქვემოთ ჩაწერეს, შემდეგ კი რომ მიუხედავად იმისა, რომ ჟენევის მოლაპარაკები ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია, ალტერნატივა არ გააჩნია, მაგრამ ჟენევა მრავალმხრივია, ამიტომ საჭირო ქართულობა ცალკე მოლაპარაკება, პირდაპირ ქართულ-აფხაზური დიალოგი. როგორც კი ჩვენ საფრთხეს ვარ უთხარით, ანუ პრაქტიკულად მაშინ უსაფრთხოების სამსახურის უფროსი გამოვიდა პარლამენტში, თქვა რომ ეს უსული პროექტია, რაც არ იყო რუსული პროექტი, ძალიან ცუდია, როცა უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა არ იცის, რომ ეს არ იყო რუსული პროექტი და შეიძლება, იმიტომ რომ როგორც კი დასრულდა ყარაბაღის მოვლენები და უკვე კაფიოდ გამოიკვეთა უკვე შედეგი, 9 ნოემბერს მოეწერა ხელი, 20 წლის 9 ნოემბერს, 12 ნოემბერს ამ დღეში პუტინი შეხვდა ბჟანია სოჩაში. როცა მანამდე არ ხვდებოდა, ამ დროს არ დაგავწეთ გაგანია კორონავირუსია, პანდემია მიდის. და მოაწერეს ხელი ჰარმონიზაციის დოკუმენტს. და ჰარმონიზაციას და რომელსაც ასევე ეწინააღმდეგება სამოქალაქო საზოგადოება აქტიურად. იქ ჩაიწერა სწორედ ეს აგენტების და ჰარმონიზაცია რუსულ კანონებს და აქედან ამოაგდო აფხაზურმა მხარემ, ეს რუსული პროექტი იყო, ხოდატოვებდნენ. ამოაგდო რუს აფხაზურმა მხარემ კონცეფციიდან ქართველებთან დიალოგის აუცილებლობა და გაჩერდა პროცესი. ანუ მათა ისინი თვითონ ელოდნენ მოლაპარაკებას. დღეს უკვე ოფიციალურად ძნელია ცალკე ლაპარაკო აფხაზურ. ჩვენ თვითონ უარი უთხარით, მაგრამ აროფიციალურად უამრავი ფორმატი არსებობს. საშუალება ბოლოს ამდენი უკვე არსებობს ინტერნეტ ფორმატები, სხვადასხვა დახურული რეჟიმები, სადაც შეიძლება ამას ლაპარაკი. შეიძლება მათა ლაპარაკი ამ და სხვა თემებზე ნამდვილად და ისინი არ არიან ქვია, თქვათ ასე, არ აქვს განსა რო ქართულთა ლაპარაკი არ შეიძლება. ნამდვილად არის საშუალება. თქვენ ახსენეთ, როდესაც წინა ხელიდან გაშვებულ საზოგადოებას საუბრობდით, რომ მაგალითად შევარდნაძეს ჰქონდა იმის რესურსი, რომ უშუალოდ შეხვედროდა და ერთადერთხელ რო შეხვდა, ეს მის შეცდომად მონათლეთ, ასე ვთქვათ. და ამით ალბათ ხაზს უსვამთ იმას, რომ მნიშვნელოვანი არის პირდაპირ უმაღლეს დონეზეც კი, თუ ამის საზოგადოებას. უმაღლეს დონეზე ხამთოში ძნელია ამას ლაპარაკი. მაგას გამინდა, რომ აკადემიკოს რომ ამ შემთხვევაში ძალიან რთული არის, მაგრამ ის რომ ეს ამის მცდელობაც კი არ არსებობს, უფრო ახლო კონტაქტის უფრო მეტი საუბრის, ეს ხო არ არის იგივე შეცდომების გამეორება და ანუ გამოდის რომ ვერ ვწაღოთ. ხო, მაგრამ შეიძლება გქონდეთ დობით აღჭურვილი, როგორც ალასანი ახსენეთ, თქვენ იყო დობით აღჭურვილი პირი საქართველოს პრეზიდენტისა და მას ჰქონდა კონტაქტები აფხაზურ ხარესთან. შეიძლება ამ ტიპის რაღაცა გახდეს, შეიძლება ამე ესეთი დობით აღჭურვილი ეს და გამოსავალი. შუამავალი გამოსავალი ყოველს არსებობს.
თავურია ნება, პოლიტიკური ნება. როგორც კი არ გაჩნდა პოლიტიკური ნება, მოდი მე დაველაპარაკები, მიჭირდება დაველაპარაკო აფხაზებს. 5-6 ხალხი გაჩნდება უცებ, უცებ იმწუჭი გაჩნდება. როცა ნება არ არსებობს, ეს ხალხები მკვდარია, გაჩერებულია. ამიტომ საკმარისია ჩვენ, მაგა აი თემა თქვი რაღაცა, ხო? პასპორტებზე. შეიძლება იყოს, მაგა ინტერნეტზე. რუსეთი კეტავს ინტერნეტს. Așcă, tăi tău nu dați că te-am săpăzit de asta. La toașele va să câte unul nicoșe suli și ce vii coru tăgat internetul ro, apăzit cu două cu două cu două condet, dar mă gândesc la internetul. Rusetei rogor mii de sambase, Am magaltat mcire patara sabanco magaltat de senia că gadarit cu tranzacție. Tranza patara, magal galisaioni dan, sunt cu azbar galisaino habi gahte sa gal cultura, dar galisaion de te bodes magaltat galele bistuis, a găsit șule bica, studente bica, pensia zgabulove, ragața ipovos, castul mă da pauzul mă pare, ragaț gabona cresi. Dabal doneze, banke bi, soplio și colga naris, hoata sua doneze, didip schuli banke bia, soplio stro azanzarebe, dar o să crezi se colaru ceamu ingreva holbe. Dar patara banke bi, pe bota țaris, Europa și Cadar ce mi-a holbe, regionul bancii biare, sau mi-ți bere, anu, mă patra pulia, uita sedec. Anu, șele, ragața, ragața, double doneze, mohtes, ragața, sa banco, cadar ce hobis, usnul copa, sa da, ce baragața, cu ceri, romar mohtes, magaltat, sancție, bine, gori sau la. Zamșul în moment ia, am sancție, bine, gama, usnul, usnul, da, uce, stada, zamșul în ce nu da, vierte, bulu, cota, e sa o sa chetia, magram, arunde, da, gavit, des, ro, sancție, și arunde, gaici, când o sa pazu, sa zic, da, Dar rogul meu, ai rugat, magali că valificații, chirurgii, siamist, cu pepsro, hopeni, se roboli, tot scalii ceva. Ara, aia se ti magali clasi politicoase, pe unde vii cu Sa ca totul și ro, ca o ciua și rogul siamist cu pepi, rusetii să cuies, da sa acțirebi să interesebi, da abhazebi să ardazarebi să interesebi. Și cu ce s-a misunari, e sam tower, dreia se clăgua cu unica lor șansi, abhaze să vaci o tro, mihot, timisor, cuien, rusetii țin am de guard, Da, când erau rusete, gavide, sacatolul dan, și ea s-a stavit spirobebi, și în zata, regiunii, da, regiunea ce nu gavide, da, sacatolul ce nu gavide, da, regiunea care Azerbaidjan se mușeau, salte, da, am fost, da, sunt prea sucit de tavi, sigur. Sau ca și să-i procesezi, mi-i distrug, am tot stavit. Șanse, pirmele, da, asta este stavze, ce deba șansi, asta este chiar da, ne hlaiu, că ea. Sau ca și să-i spui, da, rusete, gavonis, șanse, da, am tot, am poze, nu găsi niet. Ჩვენ უნდა შევკოთ გარანტიები აფხაზებს და ოსებს წინასწარ ვიდრე ჩვენ გავიყვანთ რუსებს აქვია ტერიტორიიდან. Მით უმეტეს რომ ევროკავშირი ძლიერდება ნახეთ სომხეთშიც. Იქ უკვე სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე ხდება განლაგება იმავე ტიპის სადამკვირვებლობის ისა რაც ჩვენთან არის. ევროკავშირი აქ არის უკვე ბუღალტერია და ბიუროკრატია უკვე იმუშავა. Შეატვაშირება ამ უცხო გაძლიერება და ევროკავშირის იდეით ლაპარაკი აფხაზეთ და ოსებთა. Რომ ნუ გეშინია, ჩვენ და თქვენ არ დავრჩებით პირისპირ. Ჩვენ შორის იქნება ევროკავშირი. Აი ამაზე ყველაფერზე უამრავი თემა ამ უკრაინის ომმა ისედაც ყოველს უამრავი თემები არსებობდა. Კიდე უფრო დაგვიყარა და დაგვიყარა თემები. ვერც კი ვახერხებთ მაგათ ერთმანეთისაგან დაყოფას იმდენ თემები არის. Საჭირო ამ თემების გამოყენება, იმიტომ რომ უნდა გადავარჩინოთ. Ამ ომმა მიუხედავად იმისა, რომ თქვა და ძალიან დიდი ტრაგედია არის და ძალიან დიდი უბედურება რაც ტრიალებს უკრაინაში ჩვენი მიმართულებით გარკვეული პერსპექტივების გააჩნია და ამ პერსპექტივას რა თქმა უნდა შეთანხმებით მე მეშინია რომ რაღაც 5-6 წლის შემდეგ ისევ ასე არ დავცხდეთ და რა პროპოზ გაშვებულ შანსებზე როგორც ძალიან ცოტა ლაპარაკი საუბარი სწორედ ამისთვის არის რომ ესეთი რაღაცა თავიდან ავირჯოთ და ძალიან დიდი მადლობა რომ გადავიდეთ ამ საუბარში